საღამო მშვიდობისა მეგობრებო, ამ როგორ ხართ? მომიყევით. მე ისე გიერთდებით ახალი საინტერესო კომენტარით. ეს იმ ვიდეოს დაუკომენტარეს ქვებზე რომ აქ საუბარი, რომ ქვები ჩააყრევინეს მეთქი რა, ეკლესიაში თქო და საძირკველში თქო და ეკლესიის საძირკველში ქვები რომ ჩააყრევინეს, აი ამაზე დაწერა კომენტარი ბატონმა თუ ქაბატონმა, არ ვიცი, ნახოთ აბა, რას ბოდიალობს რა, მაგია და ეკლესიაში ჩაყოლილიო, უფლი სახლია, უფლი და უფლი სახი სახირკველია. თავარი, რა უნდა მაგიას ეკლედიასთან, რას ბოდიალობს ეკლედიას სიწმინდეა, სადაც ქრისტეს სისხლის და ხირც ეზიარება ხალხი და სუნდა იქ მაგიას, რა უნდა იქ მაგიას, ალბათ ეს უნდა რომ თქოს, ეს სატანისტი გოგო რეპს გატყუებ პირიქით, საძირკვეში რომ იქნება დახელები, დაცულები უქნებით უფლის უკან. მოკლედ ერთი სიტყვით აი ესეთი ადამიანად წარმომიდგენია აი ამ კომენტარის პატრონი რა, როგორც წავიკითხე რა და ამას სხვათაშორის ამბობენ ბერებიც, ჩემი ძმისგან გავიგე ეს, რომ მოკლედ ძალიან მაგარია თურმე ეკლესიაში როცა მჩხიბაობა მიმდინარეობს, ეგ აღიარებული ფაქტია, რომ კარგია. და ეკლესიის გარეთ თუ მჩხიბაობა მიმდინარეობს, ის მჩხიბაობაა და ჯადოქრობაა, გესმით? და ეკლესიაში რომ კანიბალიზმი მიმდინარეობს, გაქანებული, ესე იგი ამონებენ ამ ხალხს და უბრუნებენ, რომ ქრისტეს სისხლს და ხორცს მივირთმევთ, როცა ქრისტეს სისხლს და ხორცს. ჯერ ეგეთიც, აი მომიყვარეთ მაგალითი რა, სად თქვა ქრისტემ, რომ ადექით ჩემი ეს პური და ღვინო გადააქციეთ ჩემს ის ხორცადო და მერე ჭამეთო რა. სად თქვა ქრისტემ? ქრისტემ თქვა, რომ პური გატეხეთ, ეს არის ჩემი ხორცი და ღვინო მიირთვით, ეს არის ჩემი სისხლიო. ეს თქვა. კი, გადააქციოთო. გესმით? არ უთქოს ეს, რომ გადააქციეთ, მომიხსენიეთო უბრალოდ რა. როცა პურ შეჭამთ და როცა ღვინოს დალევთ, მომიხსენიეთო, აი ეს თქვა ქრისტემ. ამათმა დადგნენ და აი ამ სისხლის ღვრის და რიტუალების ტვინის გამოსალაყებლად, ადამიანების ტვინის გადასატრიალებლად მოიგონეს ესეთი რა, მოდი ესე გავაკეთოთ. თუ სისხლს წირავდით ადრე, ეხლა ეს სისხლი გადავაქციოთ ქრისტეს სისხლ და ხორცად. სიტყვა, ახლა ყველაფერს სიტყვა განაგებს, პირველად იყო სიტყვა და სიტყვიერად შევწიროთ. ანუ სიტყვიერად ვამყოფოთ ადამიანები კანიბალიზმში და სიტყვიერად ვამყოფოთ ეს ადამიანები გამოშტერებული, გესმით? და აი აქ უკვე ეკლესიაში ყველაფერი სიწმინდეა რა, რაც იქ მიმდინარეობს, მჩხიბაობა და კანიბალიზმი და ესეთი რაღაცა საშინელებები და კერპთაყვანის მცებლობები, იქ მაგარია რა ეკლესიის წიაღში როცაა და ეკლესიის წიაღის გარეთ უკვე თუ ვინმემ რაღაცა გააკეთა გავსი, ის მჩხიბავია და ჯადოქარია და რაღაც საშიში ტიპია რა, მოკლედ ერთი სიტყვით და ასე რომ მეგობრებო, ძალიან საინტერესო რაღაცები ესმის ამ ჩემს ყურებს. ფრთხილად იყავით მეგობრებო, გონივრულად მოიქეცით, ქრისტეს ზუსტად მოусმინეთ რას ლაპარაკობს რა, აი გულის ყურით ზუსტად და გონიერით, გული გონიერით მოусმინეთ, რა, ზუსტად მართლა ქრისტეს მოусმინეთ და არა ვიღაც ვიღაცებს, აი ასეთ ვიღაცებს რა, ვიღაცას ქართული ემბლემა რო აქვს აღებული იქ რაღაც ბორჯღალოს. მოკლედ ერთი სიტყვით რა, მაგარი ტიპები ხართ, მე ვიცი, თქვენ ხართ საუკეთესოები, იმიტომ რომ თქვენ რომ საუკეთესოები არ იყოთ, მე არ მომისმენდით რა და მე რომ საუკეთესო არ ვიყო, ქრისტეს სიტყვას არ მოусმენდი. ასე რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და რაც არ უნდა იაღოველები გვიწოდონ, იქ ის სექტანტები, იქ ის მეცე რა გვითხრა საკრა სატანისტები, მოკლედ ერთი სიტყვით, მე ვიცი რომ მე ვარ ქრისტიანი და დანარჩენმა რაც კუდი უნდა მოაპასხო, თავისთვის იყოს რა. მისია ის კუდიც და მისია ის შიზოფრენიაც. ახლა მეგობრებო, მე მოგახსენებთ მოკლედ შენს შიმშილის შესახებ, ესე იგი გუშინ და გუშინ წინ 2 დღე გავიდა. მე აღარ გავაგზელე 4 დღე, არამედ დავრში იმაზე როგორც 2 დღე, წინა კვირაში 1 დღე ვიშიმშილე სრული დღე.
ხო, ანუ 4 დღეების შემშილა პრინციპში, მაგრამ იმ 4 დღის განმავლობაში, 2 დღის განმავლობაში, მაგალითად, კარალიოკი ვჭამე და მიწისძღილი, ეს შიმშილობაში არ ითვლება. აქედან გამომდინარე, რახან წინა კვირას ერთი დღეების შემშილა გუშინ. თქვენ კარგად გეცოდინებათ. იმ ემოციური ლაივის შემდეგ ისე მომშვიდა, ისე მომშვიდა, რომ ვეღარ შანსი არ იყო რამე ეხლა იქ კიდე შიმშილზე მეფიქრა რა, თავს გავიფუჭებდი და ამიტომ თავს ნება მივეცი რომ შემეჭამა. როცა ჩემ მეუღლესთან ერთად ინტერვიუ მქონდა, აი მაგ ლაივის მერე. ეხლა რაც შეეხება შიმშილს, სრული შიმშილი, სრული შიმშილის დღეს მიყვები, ნახე, წინა კვირას ერთი დღევი შიმშილე, ერთი კვირა გავიდა შიმშილის დღიდან და ორი დღევი შიმშილე. ეხლა ერთი კვირა გავა ამ შიმშილის ბოლო დღიდან და სამი დღევი შიმშილებ და ესე გავზრდი ნელ-ნელა და არ გადავახტები, როგორც მიმსურდა რომ გამეკეთებინა რა და პრინციპში არ უნდა გადავახტე, იმიტომ რომ გეგმა ჩამოუწერე და იმ გეგმას უნდა მივყვე. ესეა საჭირო ალბათ. ხო, ეხლა რაც შეეხება იმას, რომ შიმშილის დროს მეგობრებო რა, ესეთი ემოციური გამოსვლები, ლაივები, იქ ბავშვების რაღაცები არ შეიძლება. შიმშილის დროს აბსოლუტურ მედიტაციაში უნდა იყოს და მდუმარებაში, გესმით? აი ნახეთ, შიმშილი ითვლება შიმშილად, თუ შენ ასევე შიმშილობ შენს სიტყვასაც, ასევე შიმშილობ შენს ვნებებსაც და ასევე შიმშილობ შენს ხორციელსაც. ნუ ყველანაირი, ეხლა კუჭი რა ჩავა, გარედან რა შევა, აზრი რა გამოვა, აი ეს ყველაფერი უნდა იყოს აბსოლუტურად შიმშილის პროცესში. სრული შენ თავში უნდა იყოს და გააზრებული უნდა კონდეს რასაკეთებ. ნუ გააზრებული კი არა, შენ თავში უნდა აკვირდებოდე, რეები ხდება, რამ ხელა კოსმოსები გადაადგილ, გადმოადგილდება და თავის ადგილზე დგება. აქედან გამომდინარე, მე გადავწყვიტე პირადად, როდესაც ვიშიმშილებ, ხა ერთი კვირის მერე, ხო, დღეიდან ერთი კვირა უნდა გადავითვალო, ერთი კვირის მერე მე სამი დღე შიმშილი როცა მექნება, არც ლაივს ჩავწერ, გადავწყვიტე, არც ლაივს ჩავწერ, არც სახში არ ვიქნები ბავშვებთან, გავალ და მოკლედ მოვწყდები ამ ყოველდღიურობას რა. სამი დღე ვიქნები. მესამე დღეს უკვე რო გასრულდება და ერთი კვირა დაიწყება, ერთი კვირის პირველ დღეს მე, ანუ შიმშილის შემდეგ მე მოგიყვებით ამ სამ დღეში რა მოხდა. ჩავიწერ ხოლმე, ჩავინიშნა, რეები ხდება, ხო? ასულაც ვოისს ჩავწერ და მე რაღაცებს მოახერხებ რა, ახლა რომ ბევრი არ წერო, იმიტომ რომ წერა მე ხელი წერა ძალიან ნერვებზე მშლის. ხო, ასე რომ მეგობრებო, ჩვენ ყველა ახლა ვინც გამომყევით, რამდენიმე გამომყვა ხდებით, ან შიმშილში აქ არიან საკმაოდ 50 წელს გადაცილებული ქალბატონებიც და მე მათ მიმართ ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოვთქვა და ძალიან მაგრები ხართ რა, ვინც შიმშილს იწყებთ. ეხლა ზოგ მომწერა რომ 24 საათიან შიმშილს აკეთებს, ზოგ მომწერა რომ 4 შაბათს და პარასკევს შიმშილობს, ძალიან მაგარია, ეგეც ძალიან მაგარია, მაგრამ ჩემი მიზანი არის 40-მდე ასვლა. რატომ იცით მეგობრებო? მე მიზანად მაქვს დასახული რომ გავიარო ქრისტეს გზა, ხვდებით? ანუ ქრისტეს გზა მინდა გავიარო. ეხლა ღმერთი ინებებს, მე ჯვარზე უნდა გავეკრა თუ არა, ეგ უფლისნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ რო ვიცით რომ ქრისტე მიშიმშილა 40 დღე, მე ვაკეთებ ამას სრული ჩემი ინტუიციდან გამომდინარე, ჩემი სურვილიდან გამომდინარე. არავის არ ვაძალებ, აი ნამდვილად არავის არ გეუბნებით რომ აუცილებლად გააკეთეთ, უბრალოდ მე რჩევას გაძლევთ რომ თუ თქვენ 40-დღიან შიმშილს გააკეთებთ, თქვენ ყველა ჯადო მოგეხსნებათ, რაც კი გააკეთებულა საუკუნოდ, რაც კი გააკეთებულა ამ ცხოვრებაში, იმ ცხოვრებაში, იმ ისიქით ცხოვრებაში, თუ სადმე სად საერთოდ რა ჯადოც გააკეთებულა, ყველაფერი მოგეხსნებათ რა. და აქედან გამომდინარე, მე თქვენი მისია ზუსტად გამოჩნდება რა არის, გესმით? ანუ თუ მიახსნებთ თქვენ 40-დღიან მარხვას, მე ესე მჯერა რა. მე თუ გავერთიანდები ქრისტეში მისი 40-დღიანი მარხვით თურთ, მაშინ გამოჩნდება ჩემი 100%-იანი მისია. ანუ ნახეთ, მისია საერთოდ ჩვენი მისია, რაც ვთქვათ, გვეკისრება ზეციდან, რაც იტვირთება დაბადებიდან, აი რომელ იმ წლამდე რომელიც ხარ, ეხლა მაგალითად 29 წლის ვარ,
29 წლამდე რომელიც ჩამოიტვირთა ჩემში, ეს არ არის სრულფასოვანი 100%-იანი. გესმით? აქ თან და თან იტვირთება ეს, აი ვთქვათ 80%-ია ჩამოტვირთული, ხო? 80%-ის იქით 20%-ში იმხელა რაღაცეებია ჩატეული. აი ამას თუ ჩაიდევ შენ, ხო? ძალიან მაგარია, იმიტომ რომ 100%-ზე ახვალ და 100%-ზე ჩამოტვირთვის დროს უკვე მთლიანად გაიხსნება შენი მისია. პირდაპირ როგორც აი ქრისტეს მისია იყო, რომ ჯვარს აცვეს, ჩემი მისია რაც არის ამ დედამიწაზე მოსული, მე საერთოდ არაფერს არ გავაკეთებ, თვითონ გაიხსნება, გესმით? ამიტომ ღმერთმა მომცეს ძალა, ქრისტემ მომცეს ძალა იმისა, რომ მივიყვანო ეს საკითხი ბოლომდე და ჩემი მისია გამოვაჩინო. პირველ რიგში მე თვითონ მაინტერესებს ძალიან ბოლომდე რა მისია მაქვს, იმიტომ რომ მისია კი ვიცი მე, მაგრამ ამის სრულფასოვნად გამოტანა გარეთ ხდება მხოლოდ მაშინ, როცა უკვე 100%-ზე ადიხარ აი ამ მომენტში რა, ჩამოტვირთვის მომენტში. ხო და თუ არ გაითავისუფლე თავი, ვეღარ ჩაეტევა ის 20% და გაგხეთ ქავს, გესმის? ამიტომ თავი უნდა მე ესე მჯერა თავი უნდა გამოვითავისუფლო სიბინძურეები ყველანაირად, აზრობრივად, ფიზიკურად, ასტრალურად, მენტალურად, ყველა ასპექტში, რომ ის 20% ჩავიტიო ჩემში. ხო და თუ ამას ჩავიდევ, აი მერე მაგარი იქნება ძალიან. რაც შეეხება ახლა გუშინდელი დღე ძალიან მაგრად გამიადვილდა, დაჟე აი დღესაც შემეცო, რომ მთელი დღე არ მეჭამარა, მაგრამ ბოროტი რომ ყველგან ზის, ისეთი რაღაცა ჩამაწვეთა, რომ მთელი დღის განმავლობაში მთელი ძალები გამომაცალა რა. აი გუშინდელი დღე იყო ჩემთვის ძალიან ემოციური დღე, ხალხო რა, და თენი ძალები გამომწოვა აი ამ ერთი პატარა სიტყვით რა. სიტყვა არის, პირველად სიტყვა იყო. ხო და მიუხედავად მაგისა, არ მაინც ვაგრძელებ ბრძოლას. ბრძოლა მისიონრობისკენ, ეხლა შეიძლება ვიღაცამ გაისინოს რა მისიონრობაო, მაგრამ ნებისმიერი ადამიანი, ვინც ამ დედამიწაზე მოდი, ის არის მისიონერი. მარტო მე კი არა, ყველა თქვენ, ეხა ვინც მისმენთ, მისიონერები ხართ. უბრალოდ თქვენ უნდა გაიგოთ რა მისია გაკისრიათ და თქვენი მისიით იაროთ, გესმით? ყველას თავისი მისია აკისრია, არც ერთი კონკურენტი არ ვართ ერთმანეთის რა, იცოდეთ. ყველას თავისი მისია აქვს და ჩვენ თუ კონკურენტად აღვიქოთ ჩვენ თავებს ვიღაცას, ვიღაცის მიმართ, ეს უკვე ბოროტის ერთი მახი არის, რომელიც პირდაპირ შენს მისიონერებას გაშორებს. ამიტომ გეუბნებით რა, თუ ადამიანში შენ კონკურენტს ხედავ, იცოდე რომ მახეში ხარ გაბმული. აუცილებლად იცოდე რა. თუ შენ კონკურენტს არ ხედავ ადამიანში, ხო? აი მაგალითად ძალიან მაგარ მაგალითს მოგიყვანთ, ახლა ამაზე მეტი მაგალითი რა მოგიყვანოთ? მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ სამყარო გამანდო რაღაც ნიშნებით, რომ თამართან ვარ ახლოს, თამარი მიკავშირდება, გავიცანი კიდე ერთი 20 სხვა თამარი, გესმით? მაგრამ არც ერთხელ არ მიფიქრია, რომ ამ ადამიანების ეს ადამიანები ჩემი კონკურენტები არიან, გესმით? ამიტომ მე გეტყვით რა, თუკი თქვენ ვიღაცას კონკურენტად აღიქვათ თქვენს მისიაში და ფიქრობთ, რომ ის შენს მისიაში გეცილება, იცოდე რომ მახეში ხარ გაბმული, კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა. და თუ არ აღიქვავ კონკურენტად, მაშინ შენ პირდაპირ მიდიხარ შენი მისიისკენ, გესმის? და ყველაფერი რაც კი მახია დაგებული, გაშორებს თვითონ სამყარო. თვითონ გაშორებს, აი როგორც ფაცხაფუცი ტაგეთ იქით გაიფანტებიან ხოლმე. ის კი არა რომ იმ ადამიანებს გაშორებს, არა, თვითონ მე ყველაფერს ალაგებს ისე, იმიტომ რომ შენ გამოიცადე უკვე იმაში, ჩაიჭრები თუ არა ამ გამოცდაში, აღიქვავ თუ არა ამა თუ იმ ადამიანს კონკურენტად, გესმის? ხო და კონკურენციის გაწევა სხვა არის და კითხვის დასმა სხვა არის. ნახე, შეიძლება თქვენ გაგიჩნდეთ კითხვა, რა ვა ყველას ახლა მოუნდა თამარობა, თქვათ, ხო? აი ეს კითხვა შეიძლება გაგიჩნდეთ, მაგრამ არასდროს არ გაივლებთ თავში ან გულში, რომ ისინი დანარჩენები, ვინც აღიქვავენ თავის თავს თამარად, კონკურენტები არიან შენი. არა, პირიქით. ისინი არიან შენი, აი ამ
მისის ნაწილი არიან. ყველა თამარია იცოდე, ყველა თამარია, ყველა დავითია, ყველა გიორგია, ყველა ვინ რა ვიცი ვინ არის. ვისაც რად მიაჩნია თავი, რომელ ფარაონა და რომელ იმათ, გესმით, ყველა არის უბრალოდ ისინი არიან ფრაგმენტებად დაყოფილი რა. ო და იმ ფრაგმენტებში ნახეთ, როგორი რაღაცეებია, ჩამოტვირთულია რაღაცა დონის ინფორმაციები. აი მაგალითად, ჩემში თვით ჩამოტვირთულია 80% თამარის ინფორმაცია, ვიღაცა ვინც თამარად აღიქვავს თავს, თამარ მეფის ინკარნაციად აღიქვავს თავს, იმაში ჩამოტვირთულია ინფორმაციები, გესმის? ამიტომ ეს 80%-იანი სამშვინველი თუ დაუკავშირდება იმ 10%-იან სამშვინველს და გაერთიანდებიან და კონკურენტად არ აღიქვავენ თავს, მაშინ აქ უფრო მისია უფრო ძლიერდება ორივესთვის და ორივე ერთი მიმართულებით მიდის მიზნის მისაღწევად, მიზნისკენ მისაღწევად. აქ უკვე ხდება ერთიანობა, ერთიანობა, ხვდებით? ხო და 0-დან 1-ში უნდა გადავიდესო, ბატონი კაკაკი ჯორჯაძესო მაგას ამბობდა, ჯერ 0 უნდა გავხდეთ, მე 1. Ну ეს ყველაფერი საკრალური თემებია. კოდური თემებია და ის ადამიანი, ვისაც ეხსნება, იმისთვის არის ძალიან ანიბანი რა, აი, გასაგებია ყველაფერი, რასაც ამბობს ბატონი აკაკი ჯორჯაძე. და ვისაც გახსნილი არა აქვს, იმას გონია რა, იცი, აუ, ეს კაცი რას ბოდავს, ხვდებით? აქედან გამომდინარე, აი ნებისმიერი, აი მე როგორ ვიყავი, იცი, ბავშვობიდან ესე მახსოვს, რომ ნებისმიერი ფრაზა რაც არ უნდა გამეკო, ვიზეც არ უნდა ეთქვათ, რომ ეს არის გიჟი. ყოფილა შემთხვევებში, შემცხვრებაში, რომ წარუდგენიათ მაგალითად ჩემს წინაშე გიჟები, მაგრამ არასდროს არ დამინახია იმ ადამიანში გიჟი. ყოველთვის ფიქრობდი, ამომეხსნა იმ ადამიანის უკან, რადგან ისეთი, რასაც ხვები ვერიგებენ. აი სულ მაგას ვეძებდი რა. არასდროს არ გამიგია, არასდროს არ მიფიქრია, რომ ვიღაცამ რაღაცა სიდებილე დაწერა. გარიყული ვინც იყო რა, ანუ გარიყული ვინც იყო საზოგადოებიდან, თორე ის ვინც აი ილია მეორესავი თავში დგას და ადიდებენ და რაღაცა, იმაზე ზუსტად ვიცი, რომ კარგი რა, ხელოვნურად დადგმული სპექტაკლია და მაგაზე იმასაც კი ვიტყვი, რას დიბილობებს იძახის თქო, მაგრამ აი ვინც გარიყულია, ყოველთვის მათ ვუყურებდი, რომ რატომ ყრიყავენ ამ ადამიანს, მაინტერესებდა და ჩავეძიებოდი ხოლმე, რომ აი რა არის ამაში სხვანაირი ამ ადამიანში, რომ სხვები ვერიგებენ და ძალიან საინტერესო ინფორმაციებსაც ვიღებდი მე აქედან. ხო და რა შეეხება ახლა აი რა ასიცით, რომ მისიონრობას ხო ჩამოტვირთულია რაღაცა პროცენტი შენში ეს მისია. ვიღაცა მოვა და გეტყვი, ჩაქოლავს, ჩაქოლავს. პირველ რიგში ეცდება, რომ ჩაქოლოს და თქვას, რომ შენ გიჟი ხო არ ხარ, გოგორეებს ფიქრობ. ან რაღაცა შიზოფრენიისკენ გაქვს მიდრეკილება, რაღაც ფსიქიატრთან ხო არ მიხვიდე, დაანებე მაგაზე ფიქრს თავი რა. და მისიონერი იცი რა, მისიონრობა, რისი მისიონრობა, იცით, რომ მიზანსწრაფული ხარ, გესმით? არც ერთი ადამიანის სიტყვა არ გადაგიყოს ამ გზიდან, თუნდაც გიჟი იყო. შენ თავს აღიარებ გიჟა. ანუ შენ გიჟ თავს აღიარებ, შენ როგორიც ხარ იმად აღიარებ, გესმით? თუნდაც გიჟი იყო, მაგრამ არ არსებობს გიჟე. ყველა ადამიანის სამყარო არის ლეგიტიმური. ანუ გიჟისაც და ნორმალურისაც და აი ასეთი ადამიანებისაც, რომლებმაც ახლა ეს კომენტარი დამიწერეს რა. ხო და მეგობრებო, ლეგიტიმური არის აბსოლუტურად ყველა ადამიანის სამყარო რა. სატანისაც კი. თორე სატანის სამყარო რომ არ იყოს ლეგიტიმური, ღმერთ იმას რას უზავდა, იცი? გააქრობდა, არ იარსებებდა, ჟო, ჟო, წერტილს დაუსვავდა მორჩა. რადგან ღმერთმა დაუშვა, რომ ეს სამყარო არსებობდეს, ანუ დაბალ ვიბრაციული სამყარო არსებობდეს და ის არ გაქრეს, ესე იგი ლეგიტიმურია, ამ არსებობის უფლება აქვს. ხო და თუ არსებობის უფლება აქვს, მაშინ შენ თავში აცნობიერებ ერთ რამეს რა. ესე იგი მე როგორიც ვარ, იმის ყოფნის უფლება მე თვითონ უნდა მოუპოვო ჩემს თავს, გესმის? სხვა კი არ უნდა მაღიაროს, მე თვითონ უნდა ვაღიარო ჯერ ჩემი თავი და ეჭვი არ უნდა შემეპაროს ერთი წამითაც კი, რომ მე ისეთი არ ვარ, როგორიც ღმერთ სურს რომ ვიყო. მე ისეთი ვარ ზუსტად, როგორიც ღმერთ სურს რომ ვიყო, გესმის? ეს უნდა გააცნობიეროს მისიონერმა, ისეთი ვარ, როგორიც ღმერთ სურს რომ უნდა ვიყო. ხო და ამას რომ არ დაუწებ გადაკეთებას, მაგალითად ან
ბუტოქსის შეშ ბუტანურათი ან ბუტოქსის შეშვებით ან ცხვირის გადაკეთებით ან იმით ან იმით რაღაცებით აი პატარ-პატარა ცვლილებებიც არის გამოცდები რა რამდენად შეგიძლია შენ აღიარო შენი თავი დაიბადე მახინჯი მაგარი გამოცდა გაქვს იმიტომ რომ ღმერთი გიწყობს გამოცდას ნუ ეს გამოცდაში ითვლება ხო ვინ გიწყობს სხვა საკითხია მაგრამ გამოცდა გაქვს რაში იცი შეგიძლია თუ არა შენ თავის აღიარება ესეთის როგორიც ხარ დაიბადე თქვა ცალფეხა ხო და უნდა აღიარო შენი თავი შენ თუ არ აღიარებ შენ თავს ღმერთს უძალიანდები გესმის ნება სამყაროს ანუ უზენაეს ძალის ნებას უძალიანდები და მის წინააღმდეგ მიდიხარ და თუ მის წინააღმდეგ მიდიხარ მაშინ შენ აღარ გეძლევა იმის მადლი რომ შენ მისიას მიყვეთ შენ ბოლომდე და 100%-ით ჩამოტვირთო რა მისია გაკისრია გესმის ამიტომ პირველ რიგში ქრისტე ამბობს რომ შენი თავი უნდა განკურნო განკურნო იქიდანაც შიშების გარო აი ესეთი არ მინდა რომ ვიყო და ისეთი არ მინდა და ის თვები უნდა შევიღებო და იქ ის უნდა გადავიკეთო და აქ ეს უნდა გავისქელო და იქ უნდა დავიწვილო გესმით რაშია საქმე თუ რამის გადაკეთება გსურს შენით მოახერხე სხვისი ჩარევის გარეშე მაგალითად აფირმაციის ძალით შენ იფიქრე იმაზე რომ ხელი თუ არ გაქვს ხელი უნდა მქონდეს და მოიبي ხელი თქვათ არის ამის შესაძლებლობა უბრალოდ ჩვენ იმდენად დაგვაპროგრამეს და მახინჯი პროგრამა ჩაგვიდეს რომ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენთ რომ ამას შევძლებთ მაგრამ ეს შესაძლებელია დამერწმუნეთ რა თუ კი მკვდრების გაცოცხლება არის შესაძლებელი მაშინ ხელის მიბმაც შესაძლებელია, კბილების ამოყვანაც შესაძლებელია და აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელია, თუ კი შენ მიაღწევ მაგაზროვნებას. ხო და ასე რომ სად ვიყავით, ხო, მისიონრობაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, თუ გინდა შენ გაიგო რა არის შენი მისია, იცხოვრე ისე ზუსტად ისე. აი, სულ ზუსტად ისე და არაოდნავ გადამწდარად, როგორც ქრისტე ცხოვრობს. მამა შამა. გესმის? და შემდეგ ხო დედა ვაუ ყოჩა შემდეგში მე ხედავ მე ლაივი მაქვს უკვე დაანონსებული ერთ-ერთთან რომელთანაც ჰქონდა საუბარი ერთი წამით დედიკო და დავასრულე და რომელთანაც მაქვს დაანონსებული ასეთი თემა რა როდესაც ქრისტე ამბობს ბოლოჟამს აღარ იქნებიან ცოლები და ქმრები ნიშნავს ეს იმას თუ არა რომ აღარ იარსებებს შობადობა ანუ ბოლოჟამისთვის თუ ცოლები და ქმრები აღარ იარსებებენ ესე იგი წყდება ფიზიკური შობადობაც ხო ანუ ლოგიკურად რომ შევდეთ ესია მაგრამ ვნახოთ ძალიან საინტერესო პიროვნებაა და რა გამოვა ამ საუბრიდან ძალიან მაინტერესებს რა იმიტომ რომ მე ჩემი მოსაზრებები აქვს მას თავისი მოსაზრებები აქვს პრო კონტრა ვნახოთ რა მოხდება ასე რომ ახლა დაგემშვიდობებით მეგობრებო მივაქცევ ჩემ პატარა ბიჭს ყურადღებას რაღაც სალტოებს მაჩვენებს და ავად გვენცით მომავალ შეხვედრამდე მე დავიჩიო